Omși mqopi Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky Sakartvelos khelisuflebas moutsodebs miigos gadaqotileba patimrobashi mqopi qopili prezidentis Mikhail Saakashvilis sazvorgaret samkornalot gadaqvanis shesakheb. Amis shesakheb Zelenskym video mimartvashi isaubra Ukrainis prezidentma Sakartvelos mosakhleobasa da khelisuflebas mimarta. Moxtes Mikhail Saakashvilis gadaqvana Ukrainis sva evropuli kveqnis an Amerikis romelime klinikashi. И хочу звернутися зараз до усіх наших друзів і просто сумлінних людей в Грузії. Minda mimartot sakartveloshi qvela chvens megobars da ubralot ketil sindisier adamianebs. Albat qvela mnakha rogor mdgomareobashia akhla Mikhail Saakashvili, rogor mdgomareobashia misi jarmteloba. Amito me mimartav sakartvelos mosakhleobas, sakartvelos khelisuflebas. Saqiroa gulmoqaleba gansakutrebit tsinasashobaot. Is rats akhla Mikhail Saakashvilitan dakavshirebit xteba aris boroteba. Es ar sheepereba sakartvelos, es unda sheqdes. Ktkhovt miiget gadaqotileba, romelsats misi sitsotsqis gadarchena sheuzlia. Gadaiqvanet Mikhail Saakashvili Ucrainis, sva evropuli kveqnis an Amerikis romelime klinikashi, soret akhla aris am ketili nabijis gadadgmis dro. Omshi mqop Ukrainis prezidents madlobas uxtis Mikhail Saakashvilis deda. Gamakhara zalen Zelenskis aset pa aktivurma charebam, tumtsa aras qoveltvis iqo aktivura chareuli, unda gitkhat, magram ekhar gaishqera aya ganzkhadeba, zalen kargi iqo, imitoro Zelenski Volodymyr Zelensky, დღეს არის ყველა პროგრესული ქვეყანაში აღიარებული ლიდერი. Ძალიან ცუდი იქნება თუ არ გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ მაშინ რა უნდა გავითვალისწინოთ პუტინი რასაც ამბობს იმას, თუ ზელენსკი რასაც ამბობს, რომელიც თემამ თურქული აღიარა ნომერ პირველ ლიდერად. პირველი სხვათაშორის ვინც მას აი ეს მოწამვლის შესახებ ილაპარაკა, ეს იყო უკრაინელი ქალბატონი. Sisklis analiz sarigebs da rato dezinformatsiis gavtsarebis. Sisklis analiz qvelanairin sisklis gamoqoves ukeratskis Aba romelie mașin sando. Ucrainis prezidentis mimartves naționaluri mudraobis tamjdomare gamoexmaura, rogorc Nika Melia atsxadebs. Akhla kartvelma khalkhma pasokhi unda meiqos. Khelisupleba Zelenskis tkhovnas sheasrulebs tu Kremlis direktivas. Naționaluri mudraobis tamjdomare Ukrainis prezidents Mikhail Saakashvilis gadarchenistvis gamochenili zalisxmevistvis madlobas uxtis. Sakartvelos khelisupleba dauqondebleba unda meiqos gadatsqvetileba. Თავისუფლებისათვის საერთო მტერთან მებრძოლი პრეზიდენტი ზელენსკის თხოვნა უფრო მნიშვნელოვანია მისთვის თუ კრემლიდან ბოროტების ამ სავანიდან წამოსული დირექტივა. ახლა ეს განისაზღვრება მხოლოდ და მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის შესახებ გადაწყვეტილებით. იქნება ეს კეთილი, ჰუმანიტარული, გონივრული, წინდახედული თუ იქნება სასიკვდილო განაჩენი. Zelenskis tkhovna tu Kremlis direktiva. Ai amaze unda mivigot pasukhi chven kartveloba sakartvelos mokhalakheeba. Am pasukhs elodeba prezidenti Zelenski, gmiri ukraineli khalkhi, mteli tsivilizebuli msoplio, dasavutis demokratiuli institutebi da pirverishi ratkma unda kartuli sazogadoeba. Volodymyr Zelenskis მოთხოვნას იზიარებენ სხვა ოპოზიციური პარტიებიც, ამბობენ რომ დასაფასებელია, როდესაც უკრაინის პრეზიდენტი ასეთ რთულ დროს აქცენტს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე აკეთებს, რადგან საქართველოს მესამე პრეზიდენტს საზღვარგარეთ მკურნალობის უფლება დაუყოვნებლივ უნდა მიეცეს. პარტია მოქალაქეების თავმჯდომარე ალეკო ილისაშვილი კი ამბობს, რომ ზელენსკის განცხადება ერთგვარად სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევას გავს. Იმ დროს როცა საომარი მოქმედებები მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე, რუსეთი აგრძელებს კაცობრიობის წინააღმდეგ, რა ვიცი, ყოველდღიურად ჩადის დანაშაულს, რამდენად რთულია მიხეილ სააკაშვილზე კონცენტრაცია, მაგრამ მადლობა მას, რომ ამ თემასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება. Ეს არის ძალიან კაფეო გზავნილი, რომ ეს თემა რაც შეიძლება მალე უნდა დასრულდეს მიხეილ სააკაშვილის გადაყვანით. Რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მათი განცხადებები ყოველთვის არის არა ადამიანობის და მახასიათებელი. Მიხვდით, აი რაღაცნაირად არც ადამიანის ჯანმრთელობა მათთვის პრობლემა, არც პრეზიდენტი როცი ხეშია და შეიძლება ამ ადამიანის მდგომარეობა კიდე უფრო დამძიმდეს. Მე მინდა ქართულ ოცნებას შევახსენო, რომ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური წონა მის ფიზიკურ წონასთან არ იკლებს.
და მთელი მსოფლიო არის ჩართული იმაში, რომ პატიმრობაში ყოფილი პრეზიდენტის სიცოცხლეს არ დაემოკროს საფრთხე და უზრუნველყოფილიყოს მისი ჯანმრთელობის უფლება, ამიტომ კიდევ ერთხელ დაინახა საზოგადოებამ ქართულესობა ხედავს, რომ ამჯერად ამ მიმართვით კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, რომ უმნიშვნელოვანესია პატიმრობაში ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობისთვის, ჯანმრთელობის უზრუნველყოფა. თლაც სწორი მოწოდება არ მგონია, რომ სხვა ქვეყანაში პატიმრის გათავისუფლებისკენ მოუწოდებდნენ, მაგრამ ერთი არის ფაქტი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ სააკაშვილი არ იყოს ფიზიკურად ისეთ მდგომარეობაში, ფიზიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც არ იყოს ისეთი დაუძლურებული, როგორც ჩვენ ვიხილეთ კადრებში. შესაბამისად, ასეთ კადრებს საერთოდ თუ აღარ ვიხილავთ, ხოლმე უკეთესი იქნება, მაგრამ სააკაშვილის ჯანმრთელობას და სიცოცხლეზე პასუხისგებელია საქართველოს ხელისუფლება და ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ არც ერთი მშაურდებული და მათ შორის პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილი არ იყოს ისეთ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში. ვოლოდიმირ ზელენსკის მიერ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას უსაფუძვლოს უწოდებენ მართულ გუნჯი. ოცნებაში ამბობენ, რომ ზელენსკის უკრაინაში ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული მაღალჩინოსნები არასრულ ინფორმაციას აწვდიან. მიხეილ სააკაშვილისთვის კი სათანადო მედიცინო დახმარება საქართველოშიც უზრუნველყოფილია. შემთხვევით ასეთ რაღაცები არ ხდება, ეს იყო სპეცოპერაცია საქართველოს ომში ჩართვის მიზნით და საქართველოს არევის მიზნით, რაც ჩავარდა და დღეს ჩვენ ყველა განცხადებას, სხვა გზა არ გვაქვს, განვიხილავთ ამ კონტექსტში. ამ თხოვნას უნდა კონდეს სამართლებრივი საფუძველი. თუ ამ სამართლებრივ საფუძველს იპოვის სასამართლო, მაშინ ის გადაწყვეტს, როგორც მას მიაჩნია საჭირო. შეეხება მის ჯანმრთელობის საკითხს, ჯანმრთელობის საკითხზე იმშელებენ ექიმები. ანუ პოლიტიკოსების ჩარევა ამ საკითხში არის ზედმეტი და არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ პოლიტიკოსების ჩარევა ამ საკითხს, ასე ვთქვათ, უარყოფითი დინამიკისკენ ამოძრავებს.